Eterșia teledebati me Virchev, romeșit monacile oben Cristian Democratiul Limotrobis, sa cartulos Laboristului Partii, sa da coaliția cartului Otsnebisarul Madgenlebi, esari smeotre debati romelic amcicleti marteba, da, meotre debacit, uarsat schadeps monacile obazerti, ani naționalul Limotrobisarul Madgenlebi, razet zuhuart, da, imediu goxum, dar ce ne-l hud debacit, si ni mai ce mă urtebian, taviant concurentebs. Da, uțileblat, ce ar trebui în cele debatci, romesați că tavă sub studiare, da, coaliția arceunii stau și plebisatuis. Levan Vepoze, Tiațu Lukiani, Kahadzagani, Arian Dres, ce în cele debatci. Albat es sagitri upro Sisli Samartlis reformis națiile și ei zleba i hozan, zogadat saganom de vlusivcis, gadahali se bisa. Să cânăm dublu bazis gata, xali se bisa. Magram, mă interesează ră roli itamășa. Isetma procedurul ma să gîtchma rugurițari. Să procesul garigeba, să samartlo reformași. Da, ramdenat, ramdenat ce ușală manxeli, mosamartlis, damouki dublu baz. Zalen xirat, mici neven mas. Harvezat, sa samartlo sistemaši, tumca aris, ganshovebuli mosazrebats, rom am sa proceso garigebit, zalem bevri, adamiani sargeblobs, da, igi kmaqopilia. Me kholod am kholod aim kontekstshi ma interesebs tkveni pasuhi, ramdenat pozitivurat an negativurat imokmeda am sistemama mosamartlebis da mouqvidebobas. Cartulma sa procesul șetanhueva, romelic, oriata sa odhcel șemoita, sa acașuma domisma gundma, cartulis iscli samartlis proces și esaris anomalia, radgan esararis americului modeli, esararis anglosaxonului modeli, romosacic nopsogirti, anada imkornepșiaris armatebuli. Esaris cartuli modeli, sa acașuili seuli modeli, romelic mizna disahavs orrames. Marța Giuleba Moecces, procuraturis Helsi, da, raceit leba meti puli, knesa mohebuli, ubeduri, adamia nebidan, romlepsa, certhel pehit, autstat, da, mohnen, samartal damcavi organo abis Helsi, amogiahe bisgan, maxima urat hteba, tanhi sa moheba, da, sabolot hteba, matica ubedureba. Meore mizani, rasacesi sahavs, amgorisa procesul șetanhmeba, arisis rom, ar mohtes. Pirutnel mosamartlemde, tuki amgvari arsebobs sakartveloshi, me uko ejumebareba sakmis mitana tuki es surs mkhares. Saproceso shetanxmeba, rogorc aseti, tviton sakhelzodeba, sisqlis samartlis processhi unda shenarchundes, magram minimaluramde unda shevides, unda davides, unda shemtsirdes im sakmebis kategoriebi, romlebzets amis gamoqeneba sheizleba, es ikneba ნაკლებად მძიმე დანაშაულები იმ ადამიანებისთვის, ვინც პირველად არიან სამართალში და რაც მალე გამოვლენ ისინი ციხიდან მით უკეთესია, რადგან ჩვენ ვიცით, რომ მცირე მნიშვნელობის დანაშაულზე დიდხანს ციხეში მჯდარი ადამიანი ციხიდან კიდევ უფრო საშიში გამოდის საზოგადოებისთვის. Არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება საპროცესო შეთანხმების გამოყენება, მაგალითად განზრახ მკვლელობის საქმეებზე. Ხელისუფლებამ საპროცესო შეთანხმება ის გაუკომართებული ფორმა, რაც მან შემოიტანა აქცია ჩაშვების ინსტიტუტის საუკეთესო ინსტრუმენტად. Საკმარისია ციხეში მოხვედრილი ადამიანი ან სუსტინების ყოფის იყოს, ან უბრალოდ სინდისთან იყოს მწყრალად, რომ მას შეუძლია მე თქვენ და საერთოდ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ქუჩაში დადის, ხელი დაადოს, თვითონ გაახსნევინოს დანაშაული პროკურატურას, თვითონ გამოიდეს და ეს ადამიანი მოხვდეს ციხეში, რომელსაც გამომდინარე იქიდან, რომ მოსამართლე არ გყავს პირუთმელი, ემუქრება ძალიან დიდი სასჯელი. ამიტომაც მანიპულაციის საუკეთესო მექანიზმია დღეს საპროცესო შეთანხმება და მე ვიტყოდი, რომ ეს არის ერთ-ერთი ფენომენი, რომელმაც საქართველოში ამ ეტაპისთვის სამწუხაროდ საბოლოოდ დაღუპა პირუთმელი მარცა ჯულება. დიდი მადლობა, თქვენ დროს დაზუგეთ, ბატონო კახა. Საპროცესო შეთანხმება, როგორც ესეთი, მოგეხსენებათ, ბევრ ქვეყანაში მუშაობს და ძალიან სწორი არის და კარგი არის, თუ ის არის აღებული კეთილსინდისიერი მოსამართლეების მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად. დღეს საქართველოში საპროცესო შეთანხმებას უფრო მეტად დავარქმევდი ჩაშვების ინსტიტუტს და ჩაშვების შეთანხმებას, რადგანაც ხშირ შემთხვევაში საპროცესო შეთანხმება არის გამოყენებული იმისათვის, რომ დამნაშავე დაფაროს თავისი დანაშაული, დარჩეს
kuchashi da ar zghos danashaulis chadenis tvis shesabamisi sasjeli da amisatvis jis meore adamias amas khelisupleba zalyan kargat iqenebs da ratkma unda tan akontroleps kidevats gverditi moulen am saprotsose shetakhmebis aris probatsionerebi dges sakartveloshi mogexsenebat 180000 probatsionelia probatsioneria romelis gamoqenebuli aris politikuri manipulatsiebisatvis es probatsionarebi ratkma unda ver gamokhataven ghiats taviant politikur as imitoro შეშინებულები არიან, არ გაუცოცხლონ ის პრობაციით მიღებული, საპროცესო შეთანხმებით მიღებული ის ვადა, რომელიც მას აქვს მიღებული, არ ჩასვან ციხეში, ასევე პრობაციონერები გამოყენებული არიან ხმის მისაცემად ხელისუფლების და ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ, ასე რომ პირდაპირ დაღდასმული ადამიანთა კასტა მივიღეთ საქართველოში, რომლებიც არიან მორჩილ, მონურ მორჩილებაში, რადგანაც შესაბამისად ეშინიათ ხმამაღლა, ან აქციებზე მივიდნენ, ან თავიანთი პოლიტიკური შეხედულება გამოხატონ, რა თქმა უნდა შეშინებულები არიან. შეშინებულები არიან მათი ოჯახის წევრების, რომ ესეთ მდგომარეობაში ყავთ ეს ოჯახი. ასე რომ საპროცესო შეთანხმება ესეთი მახინჯის სისტემა, როგორიც საქართველოში არის, არცერთ არ ქვეყანაში არ არის და რა თქმა უნდა ამ ფორმით საპროცესო შეთანხმება არ პრაქტიკულად არ უნდა არსებობდეს. რა თქმა უნდა საპროცესო შეთანხმება თქვენ კითხვას მინდა პასუხი გავცვა, მოსამართლის დამოუკიდებლობის ხარისხს რა თქმა უნდა არწევს პირიქით დავალებები, რომლებიც კაბინეტებიდან მოდის, პროკურატურიდან მოდის თუ სააკაშვილის კაბინეტი და არის ზუსტად ის რომ აი მე შენ გაგიშვებ მოსამართლეს ეუბნებიან, რომ შენ საპროცესო შეთანხმებას გაუფორმებ, ფულს გადაახდევინებ, პრობაციონერად აქცევ და სამაგიეროდ ის გააკეთებს იმას, რასაც ჩვენ დავავალებთ. ასე რომ არავითარი მნიშვნელობა იმისი, რომ ხარისხი უფრო მეტი იყოს დამოუკიდებლობის მოსამართლის, ამ საპროცესო შეთანხმებას არ აქვს. მე ხა დარწმუნებული ვარ, რომ საპროცესო შეთანხმებით ბევრი ადამიანი და ბევრი ღირსეული ადამიანი გამოუყენებია სათავისო და სასარგებლო და ეს ძალიან კარგია, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ დღეს საქართველოში საპროცესო შეთანხმება არის პოლიტიკური ზეწოლის გამოყენების ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელ ინსტრუმენტსაც ძალიან კარგად იყენებს პროკურატურა, სააკაშვილი, ხელისუფლება თავის სასარგებლოდ. დიდი მადლობა ბატონ ლევან ფენიმოზოგაც. ჩვენ როცა ვსაუბრობთ საპროცესო შეთანხმების უარყოფით მხარეებზე, ძირითადად გულისხმობთ იმას, რომ საპროცესო შეთანხმების დროს მოსამართლის და სასამართლოს ფუნქცია არის პრაქტიკულად მინიმალიზირებული, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ის, ვინც გამოდის საპროცესო შეთანხმებისას, თქვა, შეთავაზებით არის პროკურატურა, ისევე როგორც სხვა შორის შეკრებითობის პრინციპი, აქაც პროკურატურა არის მთავარი წარმართველი ძალა, არსებობს სპეციალური ნიხრებიც, რო იცოდეთ, კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულის ან კონკრეტული მუხლები, მაგალითად ეკონომიკური დანაშაულები, როგორც არის გადასახადებისგან თავის არიდება, საპროცესო შეთანხმების დროს მინიმალური თანხა იწყება 10000 ლარიდან. ანუ ეს არის კონკრეტული თემები, რომელიც უკავშირდება ადამიანებისთვის კონკრეტულ თანხებს, უკავშირდება იმას, რომ მოსამართლე, რომელიც პრინციპში მეუკერძოებელი ადამიანია კონკრეტული სამართლის საქმესთან დაკავშირებით, მისი პროცესი, მისი ეს თქვა მონაწილეობა პროცესიდან არის მინიმალიზირებული და თავიდან ბოლომდე თავი გადაწყვეტილებებს იღებს პროკურატურა. საბოლოო ჯამში საპროცესო შეთანხმებები არის შემოღებული, მე ვფიქრობ, საბოლოო ჯამში იმისთვის, რომ კონკრეტული ადამიანების გამამართლებელი განაჩენი არ დადგეს და გამამართლებელი განაჩენის შემთხვევაში პასუხისმგებლობა გარკვეული კომპენსაციისა ან მორალური ზარალისა უნდა მიიღოს სახელმწიფომ. თქვენ ახალთ სტატისტიკას, რომ დღეს გამამართლებელი განაჩენი არის არაუმეტეს 1%-იანი საქმეებზე და ძირითადი წილი მოდის სწორედ საპროცესო შეთანხმებებზე, სადაც ადამიანები აღიარებენ ბრალს. ანუ ჩვენ გვაქვს საპროცესო შეთანხმების ორი პრინციპი, თითქოს ეს არის ბრალის აღიარების პრინციპი, მეორე არის სასჯელის აღიარებით. სამწუხაროა, რომ სასჯელის აღიარების პრინციპის საპროცესო შეთანხმება პრაქტიკულად არ გამოყენებულა ჯერ, არ ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანმა უნდა აღიაროს, რომ ის არის დამნაშავე, ხოლო ამ შემთხვევაში მიდის პროკურატურა მასთან შეთანხმებაზე, ეს რატო კეთება, იმიტომ რომ მერე უკვე ზემდგომ ინსტანციებში გასაჩივრების ან თუნდაც სტრასბურგში გასაჩივრების დროს პროკურატურას ქონდეს უფრო მეტი გამყარებული პოზიცია, რომ ადამიანმა აღიარა ბრალი და სწორედ ამიტომ წავედი მასთან შეთანხმებაზე. ეს არის ყველაზე მკვრივი, ასე ვთქვათ, ფორმა, რომელიც გამოიყენება კონკრეტულ მოქალაქეებთან ურთიერთობის დროს. ბუნებრივია, არიან მოქალაქეები, რომლებიც ამ საპროცესო შეთანხმებას თავისთვის პოზიტიურად იყენებენ და ციხეში ჯდომის მაგივრად მზად არიან, თანხა გადაიხადნენ, ოღონდ ციხეში არ დაჯდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში მიდგომა, რომელიც პროკურატურას აქვს, როდესაც ყველა უნდა, ვინც მის კლანჭებში მოხდება, ყველა უნდა აღიაროს ბრალი, სწორედ ამისთვის გამოიყენება დღეს საპროცესო შეთანხმება, რაც მე ვფიქრობ, არის იმის შედეგი, რომ მოსამართლე, როგორც ასეთი, არის ამოვარდნილი კონტექსტიდან.
Didi madloba. Klabutnoika, ra aris kidev albat is mnishnolovani temebi, razets sheidzleba debatshi monatsile politikul partieps da usvo chekitva damoukidebeli sasamartlos misaghzevat. Ibatano. Rodisat saobrov sasamartlos damoukidebulobaze da sasamartlos datsvas gareze gavlinisgan albat mnishnolovania titoa shignit sasamartlos shignit mosamartleta titmartvelobis ganvitareba. Imtora tu sasamartlo titmartveloba ikneba shignit zlieri is upro adekvaturat moirkeba gare gavlinebs da anu upro gare gavlinebi upro naklebat moaghtenen masse gavlinas. Amitom arsebos mosamartle konferentsia romlis rolis dges zalian shezghudulia tkveni saobrat iustits sabchos dakomplektebaze da mis politikor neutralitetze is ert-erti mnishnolovani saketkhia tumsa de vrașele barană bicepica de aici, gazrata musamartle dar realuri tuit martelul băsă musamartlo șignit, tăcăt zotle băs mige bisupro inclusiuri, tăi șignit dar genele mitoră rogortuți tres mai întuzne musamartlo stăv domare, upro dominireb tăcăt zotle băs mige bisprozăși, tundat săpțios da complete ba disciplinuri colegiști da complete ba da asașem Is mecanisme pirați arsebops, romicos polomde realizebuli. Nacilobriv, 30-40%-ით მაინც პრობლემა მოხსნილი იქნებოდა. Მაგალითად, თუ მე თავში აღნიშნე, რომ მოსამართლე არის მეთქი ის, ვინც იყენებს კანონს და ემორჩილება კანონს. Დღეს გვაქვს ასეთი მდგომარეობა, რომ არც ერთ კანონში ეს არ წერია, მაგრამ ისეთი ხელისუფლება ყავს, რომელიც ვერ ხვდება მართლმსაჯულებისთვის არის საჯირო, ან ხვდება და არ უნდა რომ ყავდეს მართლმსაჯულება თავისუფალი და რა რეალურ სურათს ვაწყდებით მათი გამოისობით, რომ ერთი ადამიანი, ოჯახის ერთი წევრი, წერს კანონებს და არის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე და მისი ძმა, სისხლით ძმა, იყენებს ამ კანონს და აყენებინებს ამ კანონს დანარჩენ მოსამართლეთა კორპუს რეკომენდაციების სახით, როგორც ასეს მიაჩნია საჯიროდ. Მერე, როდესაც უბედური მოქალაქე მივა იუსტიციის საბჭომ და იქ ვინ დახვდება, ისევისი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის ძმა, რომელიც ეტყვის, რომ მოქალაქეო, შენ არ ხარ მართალი მოსამართლეს, არაფერი არ ჩაუდენია, იმიტომ რომ ამ მოსამართლემ მისივე დაწერილი რეკომენდაციები და მისივე ძმის მიერ შექმნილი კანონები კარგად გამოიყენა. Ამიტომ დღეს მოქალაქეს შეიძლება რაღაცა მექანიზმები აქვს, მაგრამ ეს მექანიზმები ისე არის მოქცეული კლანური მართველობის მარწუხებში, რომ მოქალაქეს უბრალოდ გასაქანი არ აქვს სად იპოვოს სამართალი. Ეს მექანიზმები რაც არის, უნდა მოქმედეს, რა თქმა უნდა, იუსტიციის საბჭო უნდა იქნეს დეპოლიტიზირებული, მაგრამ მოსამართლეებმა უნდა იცოდნენ, რომ თავიანთ შორის დამნაშავე მოსამართლეს თვითონვე სჯიან. Ეს არის უმთავრესი. Იქ არავინ არ უნდა ერეოდეს სხვა. Როდესაც ჩვენ, მაგრამ ჩვენ ძალიან ჩამორჩით ამ ხრივ, იმიტომ რომ არც ერთმა რეფორმამ არ გაამართლა და ჩვენ რეალურად დღეს თითქმის ჩამოსათვლელი რამდენიმე მოსამართლე თუ გვეყოლება, რომელსაც დიდი სიამოვნებით მოვიწვევდით იუსტიციის საბჭოში. Დღეს ღვაწლმოსილი, დამოუკიდებელი წარსულის მოსამართლე სულ თითზე არის ჩამოსათვლელი. დიდი მადლობა, ბანოკა ხო? Რა არ ვიცი, რამდენად სწორი იქნება ამ დამნაშავე მოსამართლებს კიდევ უფრო მეტი თავისუფლება რა მივცეთ, ასე რომ აქ პრობლემა იმაში კი არ არის. Დამოუკიდებლობის გარანტიას თუ იგრძნობენ. Საკანონმდებლობაზეში არ არის პრობლემა, პრობლემა არის მიდგომაში და იმ დანაშაულში, რომელ დანაშაულსაც პრაქტიკულად კი არა ყოველდღიურად ჩვენი ცხოვრების აი მანძილზე ყოველდღიურად ჩადიან მოსამართლეები. მოსამართლე დამოუკიდებლობა და თავისუფლება პირველ რიგში უნდა მისცეს თავისმა თავმა და თვითონ უნდა იყოს თავის თავთან, თავის ნამუსთან პასუხისგებელი თუ რა გადაწყვეტილებებს იღებს. იშვიათია, მე მართლა შემხვედრიან რამოდენი მოსამართლე, მე არ მინდა სპეციალურად გვარები ჩამოთვალო, რომ პრობლემა არ შეექმნეს იმ მოსამართლეს, რომელიც დამოუკიდებლად მუშაობს, მაგრამ 99% საქართველოში არის პოლიტიზირებული და პირდაპირ გითხრათ, რომ გეტყვით, რომ როდესაც მოსამართლე არ გვაქვს კანონს, ეს არის ყველაზე მძიმე დანაშაული. Ყველაზე მძიმე დამნაშავე და ამიტომ პირიქით უფრო უნდა გაიზარდოს მოსამართლეთა დაჯდის მექანიზმებიც კი რაღაცნაირად. პრაქტიკულად საქართველოში არ არსებობს ასევე მინდა გითხრათ საკონსტიტუციო სასამართლო. Იყო პერიოდი, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლო იღებდა გადაწყვეტილებებს მართლა საქართველოს კონსტიტუციური კონსტიტუციის დებულებებიდან გამომდინარე, მაგრამ ის სამ-სამი პიროვნება, რომელსაც ნიშნავს იუსტიცია, უზენაესი და ეს ცხრა მოსამართლე პრაქტიკულად არიან კიდევ მინდა დავადასტურო სააკაშვილის პოლიტიკური დაკვეთების მოსამართლეები. Ასე რომ ეს სისტემა, რომ გინდათ სასამართლო, გინდათ უზენაესი სისტემა, სასამართლოების პრაქტიკულად მორყეულია და გადაქცეულია ნოტარიულ
კანტორებად, ესე ვთქვათ, რომლებიც ადასტურებენ და ხელს უწერენ ყველა იმ უკანონო გადაწყვეტილებას, რომელსაც ავალებს სააკაშვილი და ეს ხელისუფლება. ეს არის თავიდან ბოლომდე შესაძლებელი, გამოსაცვლელი და რა თქმა უნდა შესაბამისად მოსამართლებს უფრო მეტი დამოუკიდებლობა შეექმნებათ იმ პერიოდში, როდესაც საქართველოში აღარ იქნება სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა. პოლიტიკურ დიდი მადლობა. Madlut, mi-a madlut, mi-a madlut, expert, sunt hrai, mi-a zgamorom, ce mi-a spus prezentația, ca ta misi, ki tu ești sababi, ești nici nasul rođen, zalian sorg za zemiu divert, da zalian sorg, mi-a tu lebit u actiu, robdi tam, de inclis gamorom, baš sa cartulus parlamenti, ce un cristian democrat, mi-a spus cine erom, zogadat, tema romal za stkoen șeh, te saris, srulit, tu martelo bi șek, naris, punebrio, dilemuri tema, im troi artist, cu un clas, ora sus da șuidi, musamartel romal tagaran, scargul nacel, sau se șine ca nici spen, amuțli da, ce națulebulia, gare, factorebit, tumca me ore spre varia, musamartelebi, ketel sindiseri, musamartelebi, rom lepsat, punebrio, act congretul, gata scotelebi, rom, da, esmet colebs, salen, mahal reputația ze. Eha, tavis droze, Pașitor Germania și Șemdgom. Germania și este problema. Gata să vedem, mitrom, șeicuna de nazificații, instituții, este de comisia, budeși, romasat, sfașuri, sasul european, hemzoelul, da, bishopii, romumat, hoela, mokalake, șestavaza, mismimart, mirebul, gata să vedem, lebi, țarmoid gina, sa samurlu, gata să vedem, lebi, romasat, mokalake, bi, mici, nimeni de ros, esiho, ucanon, gata să vedem, lebi, da, Șemdgom, da, ești gata, hedoam, sakmebis. Bunăbrivia, Sahelco de Bes, de nacificație, Zalian Gaus, Național Muzraubis, Sahelco de Bes, Zalian Nims Gaus, Bunăbrivia, Čuen Šegulia, Gaus Institut, Zavipik, Rotimisat, Rom, Sabulo Džamši, Kongretul Musamart Lebi, Rom, Lebic, Miguacinia, Rom, în momentul în care regimul se însăcure bude, ahal regimul spirovește șelba, ahal regimul se însăcure în gâhtende, asta te-a dat mie nimic, bunebrivia, s-a zamart la una daiți alos, am și eu bunebrivia, picri mazerom, politicuri mgeneli, zrazați mi-o sau bro, am și eu chiar, am paralel durat, picri mazerom, politicuri mgeneli, am ordine, si justiții sapcio, danda, justiții sapcio, ico si organe, romelis, dres, mohali sebi, ahali sebi, zece, iar picru, na picru, des, miul nebebi sahit, cu enici strom, dau și romelime, regiuni, dant, pili și gan, mohau truț, ahali sonar, Pilisel Musamartlis Gianu regiunii ușoabil, da? Esaris Musamartlis axaliseba da motivația bise cu n-am pormit pune privat armoud genelia, toki cu un gaps da muki de beli sa Samartlo sistem. Tidi madloba, axla cu un debatci are sistro, rodisat cu un ertmanet sunde da usua cekit cu a da pasuhisatuis gazdavat ti tot zuti. Tot calbatonotia da usua cekit cu a cu un concurentips. Me Cristian Democrate bise armoud genel tan me cnevo da piroali cekit cu a. Man savsebit upriyanat aghnishna rom autsilebelia justitsiis sabchos depolitizatsia, magram tkuen qavt justitsiis sabchoshi tsarmomadgeneli, anu politikuri shemadgeneli ert-erti rats am organos aktsebs politizirebul organot momdinareobs tkuengan, tkueni partiidan. Tu ki amgvari gul shematkivari khar depolitizatsiis, ratom ar ganaridebt rogorc tkuen bzanet. Am tkuens politikur elements justitsiis sabchodan es erti da amis kve shekitva denazifikatsia akhsenis tkueni mqopebit ra ertpartiul parlamentshi natsionelebtan ertad rasaketebs denazifikatsiisatvis dgeidanve da leiboristul partiis nisam leiboristebtan me shekitva ar maks kholod replika man bzana chema ase vtkvat marsghimdgom politikosma rom Ivanishvili afinansebda im usamartlos asamartlos romelis dges aris es ase ar aris Ivanishvili afinansebda sapatrulo politsiis reformas zogadat politsiis reformas afinansebda imas rom სამხედროები, რომლებსაც ეცვა დახეული ტანსაცმელი და შეგრცხვებოდა, რომ ქართული ჯარი იმას გავს, რასაც გავდა შევარდნაძის დროს, სწორედ ივანიშვილმა ხელი შეუწყო იმას, რომ ჯარი რესპექტაბელურად გამოიყურება შევარდნაძის შემდგომ პერიოდში. Და მან აგრეთვე ძალიან ბევრი, თუ არა ყველა სკოლა გაარემონტა და აშენა, და ძალიან ბევრი, დაახლოებით 300 თუ არა მეტი ხუროთმოძღვრების ძეგლი აღადგინა. ამან ალბათ საშუალება მისცა სააკაშვილს ფული დაეზოგა და დაეფინანსებინა თავისი ხანდახან სატელიტი ოპოზიციური პარტიები. Თქვენ კითხვაზე პასუხი ბატონო ლევან. კი ბატონო. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ხერხულია ქალბატონი თიასგან საუბარი ერთპარტიულ პარლამენტზე, იმიტომ რომ მისი პარტიის წარმომადგენელი ამ პარლამენტში და შეურაცხყოფას აღენებს საკუთარ თავს, საკუთარ პარტიას და ამ ადამიანს, რომელიც იქ ზის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჯერ უნდა დავფიქრდეთ, როცა კითხოსოო და მერე დავსვათ ეს კითხვა. რაც შეეხება მეორე საკითხს ჩვენ წარმოადგენს, მე ფიქრობ ის რომ მე რასაც დღეს საუბრობდი, სწორედ გამომდინარეობს იქიდან რომ ეს ადამიანი არის იქ და მისი პერსონალური ძალიან ბევრი დიდი აქტიურობის შედეგია სწორედ ის რომ პირველი
razis mesaurob de disciplinarul sacmebis, gansa jaroebis cutrit, cargo, un abicica da idga, isrom prezident sarumat genileps, aegzalat, politicul partii seuroba, SV, mepicrob misi actiorobi ședegi, racheheba, misi monacileba, ses misi monacileba, arari, misi personalul gada scoteleba, ser, canonis mier, tadgeil norma, romosat, bunebrio, cuen, ahvasrulept, cuen, nebismier, șezlebloba, sașoleba, suhenem, timisat, surom, congratul teme bitava, enot, da, boicot, ești cuen forma, boicot, șeleba, cuen migacinatru, normalul reforma, politicul ribzolis, este cuen aici, e baton, cuen am gzit, n-am luat armi, doar tu ehenem, tu ehenem, șezlebloba, romelic, goax, da, mepicrob, sa cumot armate. Mili madloba, batno ca tu când gauți așa leba, că mă ieșe nu tu când gro replica ze pasul hristos. Ibaton, o mevit cu iro martale, Ioanișului a finanțat da lebedis, sarcenul campania, Ioanișului a finanțat da în poliția, strombeli poliția, toria ta șuițels, cu țem da amlab da guarbeuda, Ibaton, Ioanișului a finanțat da sahakașus, misogiax, mismeugles, Ioanișului a finanțat da orios de uximaisis, tahuțili halhis, premii bituzunul copasim colelebis mierda, asta este unde cu omravi hirseuli, ciocalepsi nabijie, cratcă, unde Ioanișul scada să zic. Ioanișul, romar, Ioanișul, Gărcilor, dat gemoda, mașini, Badri Patarkat, șus, opozițiul, telespectrs, da, gamoslo, da, gamoica, saakașul, spinasul, imhardacera, trebuie saakașul, da, nați mozroba, agaric nebune. Ioanișul, iar sunt autorii, arhitectorii am regimis, ertertii, autorii da arhitecturii, tavisi, daharjuli miliarde bitromelis, man daharja saakashus. Da, s-a samartlo miigo, gadat scoti leba, da, leiboristului partia, scoer plat, da, s-sno, am arcevnepsi. Conda urtiertoba, piradat, mec, baton șalona telașus, Gheorghi Gugavas, ca baton tiastan, conda urtiertoba, este tehnicul sa kitheptan da kaushi rebit. Mers unet, zalian guiznil de boda, tuitoul informații, gamo, gamo gledjua, ai se rotcot, Im hoda. Raunda gawak eto timisat uistro, aise caertashoris organizatsie psaratsarian tsarmodgenili sakartvelos mokalakeebi, ro upro metat mobilizebuli iqven da emsakhurebonen khalks da ar iqnen msakhurni khelisuflebis konkretul shemtkhovashi im shemtkhovashi da iqnen khalkhis da sazogadoebis sakhudi. Ra sheileba gawaketot amis. Khristian demokratebtan tu gekneba che? Khristian demokratebtan shekitva mekneboda ubrot mă interesează, mașii rodesat saakashvili artmevda imec, sasamartlo, sașualebit, telecompania imec, tu nu ai avut mult da, tu nu ai avut nici copii, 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 tu nu ai avut nici principiul ăla, tu toți cei care ne vedeți, timp să s-am arătat scăreț, cine obașta da, gulșemat cu robdit, Da, ერთადერთი ბმული, რაც მე მომეთხოვებოდა საქართველოსთან, იყო ჩემი ქართული პასპორტი, ქართული ენისა და სამართლის ცოდნა. Ხოლო წარმომადგენელი არ ვიყავი, რადგან ვიყავი საერთაშორისო საჯარო მოხელე. Მე რომ არ ვიყავი ხელისუფლების სამსახურში და ვიყავი სწორედ ხალხის სამსახურში, იმიტომაც მოიგეთ თქვენ ეს საქმე, ბატონო ჩემო. Თქვენ ეს საქმე საოცრებით სამართლიანად მოიგეთ, იმიტომ რომ ხულოსა და ქობულეთში ლეიბორისტულ პარტიას ჭიაბერაშვილის თაოსნობით თელს ამ ორი რაიონის ამ მრჩეველს ჩამოერთვა ხმისუფლება და ეს ცალსახად არის სტრასბურგის გადაწყვეტილებაში ნათქვამი, თუმცა ამ საქმეზე მხოლოდ მე არ მონაწილეობდი, იქ ჩემთან ერთად ორი სხვა ძალიან კომპეტენტური იურისტიც მონაწილეობდა და ეს ღირსება მათაც ეკუთვნით. Მადლობთ. Რაც ეხება ტელეიმოდთან დაკავშირებულ საკითხს, ჩვენ სამწუხაროდ
კონებრივ თემასთან დაკავშირებით სარედაქციო კოლეგიას შეხება არ საკო სარედაქციო ჯგუფ შეხება არ ქონდა შესაბამისად სასამართლოზე არ ვიყავი დაბარებული თუმცა ჩვენ ჩვენება გვაქვს მიცემული პროკურატურაში იმ ძალადობასთან დაკავშირებით რაც სახელმწიფომ განახორციელა ტელეიმედში ჩვენი ასე ვთქვათ ფრაქციის წევრების და არა მარტო ჟურნალისტების მიერ არის მომზადებული სტრასბურგში ასე ვთქვათ სარჩელი და ესეც თორთები 2 წელია უკვე შესულია სტრასბურგში აი იმ ძალადობის კუთხით რაც იყო მე ფიქრობ რომ საბოლოო ჯამში ყველაფერს დაერქმევა თავის სახელი და ეს ევროპული მასშტაბით იქნება მე ფიქრობ უპრეცედენტო გადაწყვეტილება გამომდინარე კიდე რა ძალადობაზე სახელმწიფოს მხრიდან და რა ძალადობაზე არის ამ მომენტში იმ მომენტში საუბარი აღლა თქვენი კითხვი შეერია და შეიძლება ბოლოს შეკითხვა მე უბრალოდ ერთი რამე მინდა გითხრათ რომ მე არ ვაპირებ ჩემი კოლეგასგან განსხვავებით კირკიც და აი თქვენ იქ ხარ და შემდეგ ჩვენი მთავარი მიზანი არის ხელისუფლების შეცვლა და ამ შემთხვევაში მე მართლა მაინტერესებს თემა ჩვენი კოლეგების აზრი იმ საკითხებთან დაკავშირებით რომელიც პოსტსააკავშირებელი პერიოდში მოგვიწევს გადავხედოთ ეს არის ყველაზე რთული და დილემური საკითხი ეს არის სასამართლო გადაწყვეტილებების გადახედვა და კონკრეტული მოსამართლეების მიმართ კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება იმიტომ რომ ეს დილემურია იმდენად რამდენადაც ეს არ უნდა დაემსგავსოს ანგარიშჭორებას ცხადია იმიტომ რომ ავის პრეცედენტები ჩვენ აღმოსავლეთ ევროპაში ჰქონდა ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ ეს საქმეების რა ინსტიტუტის მიხედვით შევლია რომ ჯობია რომ გადაიხედოს არის მე ხა ვახსენ ეს დენაციფიკაციის თქვა კომისია სადაც საზოგადოების მაღალნობის წარმომადგენლობითი კომპლექტება და ისინი იღებენ გადაწყვეტილებებს ან რეკომენდაციებს ან ინსტიტუტი როგორც არის დაუშვათ საკონსტიტუციო სასამართლო ან რაიმე ტიპის სხვა ინსტიტუტი რომელიც შეიძლება თქვენ მიგაჩნდეს რომ უფრო სწორია ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს გზა გასავლელი გვაქვს უბრალოდ თქვენ როგორ ფიქრობთ რამ გზით როგორ წავიდეთ ეს კითხვა გექნებათ ორივე კოლეგას. ძალიან კარგი და საინტერესო შეკითხვა. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები მანამ სანამ კოალიცია შეიქმნებოდა ქართული ოცნება ჯერ კიდევ 2 წლის წინ წამოვჭერით ინიციატივა უკანონო პატიმრების შესახებ. ამაჩი მოიაზრებიან არა მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით უსამართლოდ გასამართლებული პირები, რომლებიც დღესაც თუნდაც 26 მაისის ხალხი თქვენიცით რამდენიმე ათეული ციხეშიზის, არამედ ამაში მოიაზრებიან ის ადამიანებიც, რომლებმაც უდანაშაულობის მიუხედავად სამართალი ვერ იპოვეს, ასეთი პატიმარი ძალიან ბევრია. პირველი პატიმარი, ვინც ჩვენ ჯერ კიდევ მაშინ პატიმარი იყო, უკანონო პატიმრად გამოაცხადეთ თავისუფალმა დემოკრატებმა, არის განცა ყუფარაძე, ის დღეს გარეთ არის, მაგრამ არის პრობაციონერი და მიუხედავად იმისა, რომ გარეთ არის, მას სჭირდება ცნობა იმისა, რომ იყო უკანონო პატიმარი, რეაბილიტაცია და შესაბამისი კომპენსაცია. ის, ვინც ჯერ კიდევ ზის, მათი საქმეები უნდა გადახედოს დამოუკიდებელმა ორგანომ. რა თქმა უნდა, კარგია საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებით დაკომპლექტდეს ეს ორგანო, მაგრამ იქ აუცილებელი იქნება სერიოზული სისხლის სამართლებრივი პრაქტიკის ქონა და ესენი უნდა იყვნენ, რა თქმა უნდა, აღიარებული სამართალმცოდნეები. თავში გითხარით, რომ ჩვენ მომზადებული გვაქვს სპეციალური კანონპროექტი, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლს განიხილავს და განსაზღვრავს და შესაბამისად მას მიეცება ფინანსური კომპენსაცია იმ მორალური და მატერიალური ზიანისათვის, რომელიც ამ რეჟიმმა მიაყენა მას და მის ოჯახს და მის ახლობლებს, ასე რომ ეს კანონპროექტი ძალაში შესვლის ამ კანონპროექტის ძალაში შესვლის შემდეგ და ავტომატურად ამოქმედება ნუსხა იმ რეჟიმის მსხვერპლის, რომლებიც ახლა აი ამ პერიოდში იჩაგრებიან უკანონოდ და არიან დევნილების ხელისუფლების მხრიდან, ასე რომ ამ კანონპროექტით განისაზღვრება ამ ადამიანთა რაღაც ნაწილში მაინც მოეხსნებათ პრობლემა. უბრალოდ მე კიდე ხაზი მინდა გაუსვა და არ შემიძლია არ ვთქვა იმ ემიგრანტების შესახებ, რომელი ემიგრანტებიც არიან საქართველოსგან გაქცეული აი ამ რეჟიმის გამო. ეს ემიგრანტები აუცილებლად იქნებიან დაბრუნებული და შეიძლება ითქვას, რომ ამ კანონპროექტშიც იქნება გათვალისწინებული მათ შესახებაც დაბრუნების საკითხი. დიდი მადლობა. დებატის ორი დიმიტომაც არის საჭირო და აუცილებელი წინა საარჩევნო კამპანიის დროს, რომ რა შეიძლება მეტი განსხვავებული მოსაზრება მოვისმინოთ. და რა შეიძლება მეტად ინფორმირებული არჩევანი გავაკეთოთ. დიდი მადლობა დებატის მონაწილეებს, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობიდან ლევან ვეფხოძე, კოალიცია ერთი ქართული ოცნებიდან თია ძულუკიანი და საქართველოს ლეიბორისტული პარტიიდან კახა ძაგანია, კიდევ ერთხელ გამოთქვათ წუხის იმის გამო, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აი ამ დებატშიც არ არის წარმოდგენილი მათი რომელიმე ლიდერის ან ხელმძღვანელის სახით. ეს არის ტელედებატი, მე ვირჩევ, რომელსაც სტუდია რე და კოალიცია არჩევნის თავისუფლებისათვის გდავაზობ თქვენ საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის IFS-ის ფინანსური მხარდაჭერით. მე ვირჩევ. ახლობლებს.